Ქალბატონებო და ბატონებო, მინდა მოგესალმოთ ყველას. ძალიან კი ცხელა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ჩვენი საინტერესო პრეზენტაცია დიდ დროს არ წაიღებს, ამავე დროს იქნება მართლაც საინტერესო ინფორმაციით დატვირთული და სასარგებლო, რაც მთავარია. შემოგვიერთდნენ ჩვენი კოლეგებიც, მე როგორც ვიცი ძალიან მალე შემოგვიერთდება ასევე ქალბატონი თამარიც, ბატონი ირაკლი ვერ ახერხებს შეხვედრაზე მოსვლას. მაგრამ ჩვენთან ერთად ასევე არიან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. მინდა მივესალმო განსაკუთრებით ჩვენს მხარდამჭერ ორგანიზაციებს, ქალბატონ ლორა თორთონს, NDI-ის ოფისის ხელმძღვანელს და მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა მას იმ მხარდაჭერისთვის, ამ საინტერესო სასარგებლო მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელების პროცესში. ასევე მინდა მადლობა უთხრა ჩვენს სასწავლო ცენტრს, პარლამენტის სასწავლო ცენტრს, რომელიც ერთ-ერთი პირველი ასევე ამ იდეის მხარდამჭერია და განმახორციელებელი ამ ახალი პროექტის, რომელსაც დღეს ჩვენ გაჩვენებთ. მინდა მადლობა უთხრა ევროკავშირის გაეროს განვითარების ევროკავშირის პროექტს და მის ოფისს გაეროს განვითარების პროგრამას, რომელიც ასევე მხარდამჭერია ამ ძალიან საინტერესო ინიციატივის ადამიანის უფლებები ყველასათვის და საპარლამენტო დემოკრატიის გაძლიერება საქართველოში, ასევე ადამიანის უფლებების უმაღლესი კომისრის ოფისს, ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტი, განსაკუთრებით გამოვყავი ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს USAID-ს, დიდი ბრიტანეთის განსაკუთრებით საელჩოს და ვესტმინსტერის ფონდს ასევე მხარდაჭერისთვის. ეს იყო ძალიან ფართო წარმომადგენლობით და ამ იდეისადმი არა მხოლოდ მხარდაჭერით, არამედ ამ იდეის განხორციელებაში ძალიან დიდი მხარდაჭერით გამოხატული ერთობა, რომელმაც მოგცა ძალიან საინტერესო შედეგი. მე მოგვიანებით გაჩვენებთ ამ პრეზენტაციას, რომელიც ჩვენ სპეციალურად მოვამზადეთ თქვენთვის. ეს არის პირველი პილოტური პროექტი, რომელიც გაკეთდა იურიდიული კომიტეტის აპარატისთვის. ეს იდეა გაჩნდა მას შემდეგ, რაც გაჩნდა საჭიროება იმავდროულად, რომ პარლამენტში მოსული ახალი სპეციალისტები, რომელთაც აქვს სხვადასხვა კონკრეტულ და სპეციფიურ სფეროში გამოცდილება და ცოდნა, მაგრამ პარლამენტი არის მათთვის ახალი და ისე ვთქვათ, ახალი გამოწვევა, ახალი სფერო და პარლამენტს აქვს განსაკუთრებული თავისებურება. დადგა საჭიროება, რომ პარლამენტის საკანონმდებლო საზედამხედველო საქმიანობის განსაკუთრებული სპეციფიკა უფრო უკეთ აგვეხსნა და გაცნობოდნენ ისინი, რაც გაუიოლებდათ და გაუადვილებდათ მათ საპარლამენტო საქმიანობაში უფრო სწრაფად ინტეგრირებას და ჩართვას. ჩვენ ასეთი იდეა, როგორც კი გაუზიარეთ ჩვენს პარტნიორებს, სასწავლო ცენტრთან ერთად დავიწყეთ სწორედ ამ პროექტის მომზადება. ძალიან კარგი გამოდგა ეს პროექტი, განსაკუთრებით, როდესაც რამდენიმე პარტნიორი ყავდა და მხარდამჭერი და ასე რომ იდეებით, ესე ვთქვათ, შეივსო ეს კარგი ინიციატივა და პროექტი იყო რამდენიმე თვიანი. ამ პროექტში მონაწილეობდა ჩვენი კომიტეტის აპარატი. მოგვიანებით დაუბრუნდები ამ პრეზენტაციას. მინდა ასევე განსაკუთრებული მადლობა უთხრა ჩვენი პარლამენტის აპარატის უფროს ბატონ გივი მიქანაძეს. ის მაშინვე ასევე ძალიან აქტიურად, როგორც კი ჩაერთო ამ ძალიან რთულ და საპასუხისმგებლო პროცესში, ისიც ასეთი ძალიან აქტიური მხარდამჭერია ამ იდეის და ამ გეგმებთან დაკავშირებით, რაც მომავალში გეგმება, ის თავად ისაუბრებს. მე ხო მინდა მისასალმებელი სიტყვა გადავცე ქალბატონ ლორას, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მის ორგანიზაციას და მას პირადად. ჩვენ ასევე გავიხსენებ აქვე, რომ ჯერ კიდევ წინამოწვევის პარლამენტში ძალიან აქტიურად დავიწყეთ ამ იდეაზე მუშაობა. ეს არის სასწავლო ცენტრი, კვლევითი ცენტრი. ეს არის ის აუცილებელი ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტები, რომელიც პარლამენტს ჭირდება სიძლიერისთვის, ინსტიტუციური დამოუკიდებლობისთვის და ძლიერ კვლევაზე, კარგ ანალიტიკურ შესაძლებლობებზე და ძლიერ სასწავლო ცენტრზე გადის სწორედ პარლამენტის სიძლიერის ერთ-ერთი ხაზი. და ამ იდეაზე ჩვენ წინა პარლამენტში ერთად ვიმუშავეთ და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება უკვე ერთობლივად ამ ახალი მოწვევის პარლამენტში, ასე რომ მადლობა მინდა მას კიდევ ერთხელ უთხრა და ეხლა გადავცე სიტყვა მისალმებისთვის. Didi Maglaba, thank you so much, Ms. Basalia, and the legal committee, as well as Parliament, for actually making this possible.
as well as it really was a joint effort with many donors involved. I'd like to thank the EU and UNDP and UN agencies, Westminster, NDI, UK, and United States Agency for International Development. But as I said, mostly just to really appreciate the efforts of the legal committee for piloting this important project. NDI has been working with Parliament for some time. We've worked very closely with the legal committee in particular, mostly focusing on public outreach and other activities. And we've also been involved in supporting the Parliamentary Training Center, which I think we can agree over the last year has just conducted some amazing work. And we've started off with that support with an assessment where we met with MPs and staff and committees to really get a sense of what the needs were. And we also met, of course, with the parliamentary training staff. We also went on an assessment trip with some of the people here were involved in that to try to figure out what was really needed. And one of the conclusions was really to strengthen the capacity of the center itself to become more sustainable and to carry out more regular trainings within Parliament for both members as well as staff. One of the whole points of this was to sort of try to build up the capacity of both the committees as well as the training center itself. And the legal committee volunteered themselves for this, unsurprisingly, and helped identify different training needs. We figured out the module, we recruited trainers, and we designed an evaluation. As you may know, this training focused on a variety of different skill sets. We looked at the legislative process, parliamentary oversight, budgetary procedures, as well as things like time management. So I think this is a great lesson that we can apply to maybe other committees and other staff, and I hope that this process continues. And I really want to thank your leadership for being the one to sort of volunteer and be the guinea pig in this situation. I've always said that ECHA is one of the hardest workers in this parliament, and always volunteering to improve and reform this institution. And I also want to thank the Speaker and Deputy Speaker for their commitment to parliamentary reform and specifically training and improving the capacity of this Parliament. So I'm very excited to see the presentation, and NDI is of course always delighted to help in these events, and hopefully we can do more such activities with other staff and other committees in the future. Thank you very much. მადლობა ლორა, ძალიან დიდი მადლობა და კიდევ ერთხელ მის ორგანიზაციას. ეხლა მინდა მთხოვ მისალმებისთვის სიტყვა ბატონ გივის და ის ასევე გვეტყვის იმ საინტერესო გეგმებთან დაკავშირებით, რაც აქვს პარლამენტის აპარატს და ჩვენ სასწავლო ცენტრს მისი ინიციატივით. დიდი მადლობა ქალბატონო ეკა, მოგესალმებით ყველას. ძალიან ღირსშესანიშნავი და მისასალმებელია, როდესაც ინიციატორის მხრიდან წარმოშობილი ესეთი კარგი იდეა აიტაცა დონორმა და პარტნიორმა ორგანიზაციებმა და მრავალმხრივი თანამშრომლობა შედგა. ჩვენ სწორედ დღეს აი ამ სამაგალითო თანამშრომლობის შედეგის მომსწრენი ვართ და სწორედ აი ამ შედეგის აღსანიშნავად და გასაცნობად თუ რა შედეგებამდე მივიდა ეს პროცესი, ამის დასაკვირვებლად ვართ აქ შეკრებილი. მე მინდა ამ პროცესის როგორც ინიციატორს, ასევე პარტნიორს და თვითოულ მონაწილეს დიდი მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია არა კონკრეტულად თითოეული კომიტეტისთვის, არამედ ეს მნიშვნელოვანია მთლიანად პარლამენტში მიმდინარე პროცესებისთვის, იმ რეფორმებისთვის, იმ საკანონმდებლო ჩარჩოდან წარმოშობილი ახალი ფუნქციებისთვის, რომლითაც პარლამენტი სულ რამოდენიმე თვეში კონსტიტუციის ახალი რედაქციის ძალაში შესვლით აღიჭურვება, ახალი რეგლამენტის მიღებით, რომელმაც უნდა უზრუნველყოს პარლამენტის კიდევ უფრო გაძლიერება და რაც მთავარია და განსაკუთრებით აღსანიშნავია, საზედამხედველო ფუნქციის გაძლიერება, რომელიც პარლამენტისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულებაა. მე მინდა ორიოდე სიტყვით გაგაცნოთ იმ ღონისძიებების თაობაზე, რომელიც განხორციელდა, ან რომელიც ხორციელდება, ან უახლოეს მომავალში სწორედ საგანმანათლებლო კუთხით არის პარლამენტში, პარლამენტის აპარატში და მთლიანად პარლამენტში, ასე ვთქვათ, დაგეგმილი, რომ საზოგადოებას უფრო მეტი წარმოდგენა და ინფორმაცია ჰქონდეს ამის შესახებ. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ის პროგრამა, რომლის პრეზენტაციაც დღეს მოხდება, ძალიან მნიშვნელოვანია, რამე თუ ფაქტიურად პირველი პრეცედენტი შეიქმნა, რომ კომიტეტის დონეზე
სწორედ კომიტეტის აპარატზე და მის თანამშრომლებზე მორგებული სპეციფიური პროგრამა შემუშავდა. Რა თქმა უნდა, ყოველთვის არის პილოტირების რეჟიმი, არის ყოველთვის შემდგომში დამატებითი საკითხები, რომელთა საჭიროებაც წარმოეშვება, მაგრამ მთავარი ის არის, რომ სწორედ აი ამ შედეგმა ჩვენ მოგცა იმის შესაძლებლობა, რომ როდესაც აპარატის ინიციატივით შეიქმნა სამუშაო ჯგუფი იმისთვის, რომ მოემზადებინა საბაზისო სასწავლო პროგრამა და აქაც იურიდიული კომიტეტი და მისი თავმჯდომარე აქტიურად ჩაერთო ამ პროცესებში, ფაქტიურად ეს იყო სინთეზი იმ პროცესისა, რომელმაც შესაძლებელი გახადა, რომ საბაზისო სასწავლო პროგრამა, რომელიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ უახლოეს პერიოდიდან სავალდებულო გახდება ნებისმიერი ახლად მიღებული თანამშრომლისთვის და ნებისმიერი სტაჟორისთვის, სწორედ იქ იქნა გათვალისწინებული რიგი საკითხების, რომელიც სწორედ ამ საპილოტე პროგრამაში იყო გათვალისწინებული და რომელიც განხორციელდა. ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი თანამშრომლობა სასწავლო ცენტრის გაძლიერების კუთხით რამდენიმე მიმართულებით ძალიან აქტუალური გახდა. პირველი, რომ დონორ ორგანიზაციებთან და მათ შორის განსაკუთრებით მე გამოვყოფდი NDI-ს, რომელთანაც ძალიან მჭიდრო და პარტნიორული თანამშრომლობა ჩამოყალიბდა, არაერთი აქტივობა უკვე განხორციელდა. ამასთან ერთად უახლოეს პერიოდში იგეგმება NDI-ის დახმარებით სასწავლო ცენტრის სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის შემუშავება და სულ ეხლა ხანს მივიღეთ დასტური, რომ შიდა ტრენერების გუნდი, რომელიც პარლამენტში საკმაოდ მრავლადაა და რომელთაგან განსაკუთრებული ცოდნისა და უნარების ადამიანებს მაქსიმალურად გვინდა რომ ხარი დაუჭიროთ, რომ ისინი როგორც ტრენერები ჩამოყალიბდნენ ჩვენ სასწავლო ცენტრის ბაზაზე, NDI გეგმავს 6-თვიანი სასწავლო პროგრამის შემუშავებას იმისთვის, რომ მათი უნარები როგორც ტრენერების გააძლიეროს და სრულფასოვან ჩამოყალიბებულ ტრენერებად მივიღოთ ჩვენ პარლამენტში. ამასთანავე გაცნობებთ იმ ორ ინიციატივაზე, რომელიც ერთი უკვე დაიწყო და მეორე 2018 წლის ბოლოდან 2019 წლიდან განხორციელდება. პირველ რიგში გეტყვით, რომ ძალიან დიდი ცოდნა და ადამიანური რესურსების ბაზა არსებობს იმ სახელმწიფო საგანმანათლებლო ინსტიტუტებში, რომლებიც სხვადასხვა სამინისტროს თუ სხვადასხვა სახელმწიფო უწყების დაქვემდებარებაში მოღვაწეობენ. სწორედ ამ მიზნით ამ დარბაზში 2018 წლის 3 მაისიდან არაერთი თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა დღეის მდგომარეობით 16 ესეთ საგანმანათლებლო დაწესებულებასთან და სწორედ იმ საჭიროებებიდან გამომდინარე, რაც პარლამენტის წინაშე, პარლამენტის აპარატის წინაშე დგას, შესწავლილი იქნა ეს საჭიროებები და თემატური ტრენინგები უკვე ჩატარდა შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის, სახალხო დამცველის ფარგლებში მოქმედი ადამიანის უფლებათა აკადემიის, ცენტრალური საარჩევნო კომისიის სასწავლო ცენტრის, სასჯელ ახსულების და პრობაციის სასწავლო ცენტრის, საგარეო საქმეთა სამინისტროს დიპლომატიური აკადემიისა თუ სხვა უწყებების მიერ. ეს პროცესი აუცილებლად გაგრძელდება და ჩვენ უკვე ძალიან მნიშვნელოვან შედეგებს ვიღებთ აი ამ სასწავლო პროცესისგან, იმიტომ რომ ეს არის დაფუძნებული არა მხოლოდ ინფორმაციის გაზიარებაზე, რომელიც თეორიული ცოდნიდან მოდის, არამედ ეს არის დაფუძნებული იმ ინფორმაციის გაზიარებაზე, რომელიც მოდის იმ ადამიანებისგან, რომელთაც ყოველდღიურად პრაქტიკული შეხება აქვთ ამ საკითხებთან და იმ პრობლემებთან და გამოწვევებთან, რომლის წინაშე ჩვენ ვდგევართ. და იმ ინიციატივაზეც მოგახსენებთ, რომელიც 2019 წლიდან აუცილებლად განხორციელდება. მოგეხსენებათ, რომ მაჟორიტარ პარლამენტის წევრებს აქვთ შესაბამისი ფონდი, რის საფუძველზეც ფუნქციონირებს ყველა საარჩევნო ოლქში შესაბამისი ბიუროები. ამ ადამიანებთან ჩვენ სამწუხაროდ ისეთი სისტემატიური კონტაქტი არ გვაქვს, განსაკუთრებით საგანმანათლებლო კომპონენტებთან დაკავშირებით. თუ არ ჩავთვლით იმ რამოდენიმე პროექტს, რომელიც სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად და პარლამენტის სხვადასხვა კომიტეტის ძალისხმევით ხორციელდება. ჩვენ გვინდა რომ შევქმნათ ელექტრონული სწავლების პლატფორმა და გქონდეს სისტემატიური უწყვეტი სასწავლო კავშირი ყველა ბიუროსთან და მათ თანამშრომლებთან. რაც შექმნის შესაძლებლობას, რომ ყველა მნიშვნელოვან კანონზე, ყველა მნიშვნელოვან რეგულაციაზე, რომელიც მათ საქმიანობასთან იქნება დაკავშირებული, მათ ექნებათ ონლაინ რეჟიმში ელექტრონული ფორმით ამ ინფორმაციის სასწავლო კუთხით მიღების შესაძლებლობა. ამ კუთხით ჩვენ უკვე პირველ ნაბიჯებს ვდგავთ და მინდა გითხრათ, რომ ეს პროცესი არ არის მოკლევადიანი, მაგრამ ჩვენ აუცილებლად ამ პროცესების განხორციელებით საქართველოს პარლამენტში დავნერგავთ იმ თანამედროვე მექანიზმებს, რომელიც მსოფლიოს არც ისე ბევრ ქვეყანაშია დანერგილი, მაგრამ რომელიც აქტიურად
გამოიყენება ამ სასწავლო პროცესში. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებს დღეს ჩემი აქ მოწვევისთვის. დიდ მადლობას გამოვხატავ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის მისი თავმჯდომარის თვითოეული წევრისა და აპარატის თანამშრომლების მიმართ, რომლებმაც ესე აქტიურად მოინდომეს და მიიღეს მონაწილეობა ამ პროგრამის განხორციელებაში და მინდა განსაკუთრებული მადლობა ჩვენს დონორ და პარტნიორ ორგანიზაციებს მიმართ გამოვხატო, იმიტომ რომ მათი დახმარება არის უაღრესად მნიშვნელოვანი იმ წარმატების მიღწევაში, რომლისთვისაც დღეს აქ შევიკრიბეთ. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო გივი, ძალიან დიდი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ. ეხლა მინდა გაჩვენოთ მოკლე პრეზენტაცია, რომელიც ასახავს რა არის ეს პილოტური პროგრამა და როგორც ახსენა ბატონმა გივი, მესიდია გაჩნდა სწორედ იქედან, როდესაც ჩვენ დავიწყეთ ახალ თანამშრომლებთან მუშაობა და ბუნებრივია, როდესაც პარლამენტში მოდის ახალი სპეციალისტი, რომელსაც აქვს გარკვეული ცოდნა და აქვს გარკვეული გამოცდილება, მაგრამ ახალია მისთვის პარლამენტი და აქ ჩვენ გვესწრებიან სხვა კომიტეტის აპარატის თანამშრომლები და ალბათ მათთვისაც იქნება საინტერესო, რომ ყველა ახლად მოსული ახალი სპეციალისტისთვის ეს პროგრამა იყოს ხელმისაწვდომი და ხელშესახები. ამ ახალი ჩვენი თანამშრომლებისთვის საჭიროა გარკვეული ეტაპი, როდესაც მათ უნდა ნახონ რა არის პარლამენტი, როგორ მუშაობს პარლამენტი, როგორ იქმნება დოკუმენტები, რა არის დასკვნა და როგორ იწერება ეს დასკვნები, როგორია სტანდარტი, რომელსაც კომიტეტები მისდევენ და რომელ სტანდარტებს უფრო მეტ პრიორიტეტს ანიჭებენ. ყველა კომიტეტს აქვს სპეციფიკა, თუმცა ყველა კომიტეტს აერთიანებს საერთო დოკუმენტების, რომელზედაც ისინი მუშაობენ. მაგალითად, ყველა კომიტეტი დასკვნას წერს. ყველა კომიტეტისთვის არის მნიშვნელოვანი, როგორ იწერება შენიშვნების ფურცელი თუ ასე შემდეგ. რა არის კონტროლი და ზედამხედველობა. ასე რომ პროგრამა შედგა 5 მოდულისგან. ჩვენ ეს პროექტი განსაკუთრებით მინდა ვახსენო ქალბატონ რუსუდან ტუშურის წვლილი და როლი ეს განსაკუთრებით უნდა გამოვყო, იმიტომ რომ როდესაც პროგრამა იწერებოდა და მუშავდებოდა, წინასწარ ჩავატარეთ ჩვენ რუსუდანის დახმარებით, ის უკეთებდა ორგანიზებას და არაჩვეულებრივ მენეჯმენტს ამ პროცესს. ყველა სპეციალისტს ვკითხეთ აპარატში, რა თემები აინტერესებდათ, რა მიმართულებები იყო მათთვის უფრო მეტად საინტერესო და სწორედ ამ ინტერესების გათვალისწინებით შედგა პროექტი. ამიტომაც მოხდა მასში სწორედ ეს საკითხები. პირველი დავიწყეთ ახალი თანამშრომელი ეცნობა პარლამენტში რა სერვისებია, რომ ის ხელმისაწვდომი იყოს, რომელი დეპარტამენტები მუშაობენ და ყველა დეპარტამენტს მინდა უთხრა მადლობა, რომ ისინი გახსნილები იყვნენ და განსაკუთრებით ტრეინერებს, რომლებიც აცნობდნენ ამ შესაძლებლობას. ჩვენ ყველა ეს დეპარტამენტი თავის საქმიანობის სპეციფიკით ჩვენ სპეციალისტებს გავაცანით. შემდეგი კომპონენტი, რაზეც მუშაობდა უკვე სასწავლო ჯგუფი, ეს გახლავთ კანონშემოქმედებითი საქმიანობა. და ყველას საინტერესო ალბათ და სასარგებლო იურიდიული კომიტეტისთვის განსაკუთრებით ეს ნაწილია, იმიტომ რომ კანონ პროექტების ყველაზე დიდი ნაწილი მაინც კომიტეტში მოდის, ამიტომ როგორ ხდება პირველი მოსმენა, მეორე მოსმენა, მესამე მოსმენა, რა სპეციფიკა აქვს, რა განასხვავებს, როგორ მზადდება დოკუმენტები, როგორ იკვრება ეს დოკუმენტები, როგორ მიდის მოსმენიდან მოსმენამდე სამუშაო პროცესი, ეს საკმაოდ რთული და საპასუხისმგებლოა, ამიტომ ამ ნიუანსებს ჩვენ განსაკუთრებულად გავდიოდით და შევიმუშავეთ სპეციალური ფორმა. ეს არის დასკვნის ფორმა, ახალი ფორმა, სხვა შორის აქვე გეტყვით კიდევ ერთ კარგი ინიციატივას, რომელსაც ძალიან მალე ჩვენ პარტნიორებთან ერთად დავასრულებთ. ჩვენ ვამზადებთ სპეციალურ გამოცემას, წიგნს თუ ბროშურა არ არის, უფრო წიგნია სახელმძღვანელო, სადაც იქნება დოკუმენტების ნიმუშები, რომელიც პირველად იქნება, ესე თავმოყრილი არ ყოფილა აქამდე და ძალიან საინტერესო სასარგებლო იქნება, როგორია მაგალითად დასკვნის ფორმა, ოქმი, შენიშვნების ფურცელი, ის დოკუმენტები, რასაც ყველა კომიტეტი ადგენს და ყველა სჭირდება, ამ სახელმძღვანელო ფორმები, ესე ვთქვათ, რაც ჩვენ შევიმუშავეთ, გვინდა რომ ერთად გამოვცეთ და ძალიან მალე დავასრულებთ ამ პროცესს და გავუზიარებთ ჩვენს კოლეგებს. შემდეგი საკითხი, რომელზედაც მუშაობდით, ეს იყო საპარლამენტო ზედამხედველობა, ეს ერთ-ერთი ახალი და მართლაც ერთ-ერთი გამოწვევა პარლამენტის, ვესტმინსტერის ფონდი, გაეროს განვითარების პროგრამა და სხვა ჩვენი პარტნიორები გვეხმარებოდნენ და ჩვენ ნახეთ სხვადასხვა მოდელი ზედამხედველობის, კომიტეტსაც ჰქონდა სასწავლო ტური, აპარატსაც ჰქონდა შესაძლებლობა გაცნობოდა ამ ახალ მოდელებს.
და შესაბამისად გვაქვს უკვე ძალიან საინტერესო ინფორმაცია რა არის პარლამენტის კონტროლი, როგორ ახორციელებს ის ზედამხედველობას და ერთ-ერთი ახალი მიმართულება ამ კონტროლში არის თემატური მოკვლევები ბრიტანული პრაქტიკის მაგალითზე და დიდი ბრიტანეთის პარლამენტი ერთ-ერთი საუკეთესო მოდელია ამისთვის. Როგორ ხდება ეს მოკვლევები, ამის პრეცედენტები ჩვენ კომიტეტში უკვე გქონდა ჯერ კიდევ წინამოწვევის პარლამენტში, ეხლაც გვაქვს ეს სამუშაო ჯგუფების სახით და პრაქტიკულად ეს არის თემატური მოკვლევა, როდესაც იკვლევ კონკრეტულ საკითხს და ძალიან სიღრმისეულად ჩადიხარ პრობლემის არსში და ამზადებ შემდეგ ამ პრობლემის გადაწყვეტის გზასაც. და ბოლოს ეს არის ადამიანის უფლებების კომპონენტი, რომელიც ყველა კომიტეტს ჭირდება, ყველა სპეციალისტს ჭირდება, რა არის ადამიანის უფლებების სტანდარტი. და ექსპერტიზის დროს, რომელსაც კომიტეტები ახორციელებენ, ბუნებრივია ადამიანის უფლებების კარგი სტანდარტის სოდის გარეშე ეს არის შეუძლებელი და ამასაც ჩვენ დავუთმეთ საკმაოდ დიდი დრო. და კიდევ ერთი საკითხი, ეს არის საბიუჯეტო საქმიანობა. საბიუჯეტო საქმიანობა, შემდეგ სლაიდზე საბიუჯეტო საქმიანობა, ხა ჩვენი კომიტეტი შეიძლება ისეთი ინტენსივობით ან მასშტაბით ამ თემას არ ეხება, როგორც მაგალითად საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი, მაგრამ ყველა კომიტეტი თავის სფეროს და დარგის მიხედვით კონტროლს ახორციელებს ბიუჯეტის შესრულებაზე, ბიუჯეტის პროგრამაზე, დიდი დოკუმენტზე, რომ ჩვენ წინასწარ ვატარებთ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად შევლობთ ვიდრე ეს დოკუმენტი პარლამენტში შემოვა ძირითად პარამეტრებზე და ასე შემდეგ. ასე რომ ამ კუთხით რომ გარკვეული ცოდნა იყოს და ჩვენ გვჭირდება მართლაც აქ კარგი სპეციალისტები, რომლებიც ეკონომიკური კუთხით ანალიზს აკეთებენ ბიუჯეტის დოკუმენტის იმ დოზით, რა დოზითაც ეს კომიტეტი ჭირდება, ამიტომ ამ მხრივ ეს ტრეინინგიც იყო, მე ვფიქრობ, ძალიან სასარგებლო. ადამიანის უფლებებზე ზოგადად ვისაუბრე, აქ ჩვენ კონსტიტუციურ სტანდარტებს განსაკუთრებით ვამახვილებთ ყურადღებას, იმიტომ რომ კანონპროექტს, როდესაც ვაანალიზებთ კონსტიტუციასთან შესაბამისობასაც უყურებთ პირველ რიგში, რომ ეს კანონპროექტი ქვეყნის ძირითად კანონს არ ეწინააღმდეგებოდეს და შემდეგ უკვე საერთაშორისო ხელშეკრულებებს, კონვენციებს, ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას, ვალდებულებებს, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ კანონპროექტების განხილვის პროცესში, ასე რომ ამ კუთხით ძალიან სასარგებლო იყო ეს ხუთივე მოდული, რაც შეეხება ტრეინინგებს და ლექციებს, რომელიც დამატებით ჩატარდა, ძალიან სასარგებლო აღმოჩნდა, მაგალითად, როგორიც არის მოხელის ეთიკური სტანდარტები. ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. გვაქვს ახალი საჯარო სამსახურის შესახებ კანონი, ახალი სტანდარტები და აქ ძალიან კარგი ტრეინერები იყვნენ, მე როგორც ვიცი ჩვენი სპეციალისტებისგან ისინი ყველა ესე ვთქვათ ლექციის და ტრეინინგის შემდეგ გამოკითხვები ტარდებოდა და მე ამ ანალიზს გვიგზავნიდა ქავტორო სუდანი და ერთ-ერთი მაღალი მოწონება დაიმსახურა ამ ტრეინინგმა საჯარო მოხელის საქმიანობის მარეგულირებელი ნორმატიული ბაზა, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ ერთი საკითხი, ეს არის სახელმწიფო ენის ნორმები კანონშემოქმედებით საქმიანობაში. ერთი შეხედვით თითქოს მარტივი საკითხია, მაგრამ არის ერთ-ერთი უსერიოზულესი და ძალიან სპეციფიური თემა. იმიტომ რომ შეიძლება იყოს კარგი იურისტი, კარგი ეკონომისტი, მაგრამ როგორ წერ და წერის კულტურა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენი დოკუმენტები არის წერილობით. და ძირითადად სპეციალისტები წერენ. ამიტომ მე პირადად, როდესაც ახალ სპეციალისტებთან მუშაობდი, ერთ-ერთი გამოწვევა და პრობლემა, რაც დავინახე, არის სწორედ წერის კულტურა. და სამართლებრივი წერის კულტურა კიდე სხვა სტანდარტია, რომ დაწერო გასაგებად, მოკლედ, ლაკონურად, მკაფიოდ, გამართული ქართულით და რაც შეიძლება გასაგები იყოს ის მოქალაქისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვქმნით კანონებს, რომელიც უნდა იყოს განჭვრეტადი, ეს არის სტანდარტი, რომ კანონი არ უნდა იყოს ბუნდოვანი და რაც შეიძლება მეტად იურისტებმა უნდა მოახერხო, რომ ეს ენა ნაკლები ტერმინოლოგიით და მეტად გასაგები იყოს, ისე რომ ზუსტად განსაზღვროს მოქალაქემ, რას გულისხმობს ის ამ დოკუმენტების შედგენას და ენას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. და კიდევ ერთი ძალიან სასარგებლო ტრეინინგი, რომელიც ჩატარდა, ეს არის დროის ეფექტიანი მართვა, განსაკუთრებით იმ კომიტეტებს, რომელსაც ბევრი საქმე აქვს და დატვირთული მუშაობენ, მაგალითად როგორც ჩვენ და არა მხოლოდ ჩვენ, კიდევ სხვაებიც არიან, მე მგონი ასევე, რომლებიც ბევრს მუშაობენ, ძალიან მნიშვნელოვანია დროის სწორი განაწილება.
და ხშირად აი როდესაც გვიწევს ვადას ან დადგენილი ნორმის ზემოთ სამუშაო საათების დამატება და არასამუშაო საათების პროცესის მუშაობა, ხშირად ეს კვლევა მაჩვენა განპირობებულია იმით, რომ არ არის სწორად განაწილებული საქმე. თუ ჩვენ დროს ეფექტიანად გადავანაწილებთ და სწორად დავალაგებთ მენეჯმენტს, არ დაგვჭირდება 10 საათი და 12 საათიანი სამუშაო პროცესი, მნიშვნელოვანია რომ ეფექტიანად გამოვიყენოთ ეს დრო. ამიტომ ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო ერთი ახალი, ესე ვთქვათ, შიდა სამზარეულოს გეტყვით ახლა ესე ვთქვათ პროცედურა ყოველი დღის ბოლოს ჩვენი სპეციალისტები, ზოგჯერ ვერ ახერხებენ და ამის დატვირთვის გამო, მაგრამ კარგია ძალიან დღის ბოლოს 10 წუთი ვიდრე დაამთავრებენ სამუშაოს, აჯამებენ დღეს და 10 წუთში წერენ მოკლედ საკითხებს დღის განმავლობაში რა გაკეთდა. ეს შიდა მენეჯმენტისთვის, აპარატის ხელმძღვანელისთვის არის ძალიან კარგი ფორმატი, რომ და საკუთარი თავიც ამოწმონ და აპარატის უფროსმაც ნახოს, როგორ სრულდება იმ დღის განმავლობაში გამოყოფილი დრო და რა საკითხებზე იმუშავეს სპეციალისტებმა. ჩვენ გვაქვს ყოველთვიური მონიტორინგი და უკვე გვაქვს ყოველდღიური მონიტორინგი. მე მგონია, რომ ეს ძალიან კარგი ინიციატივაა და ჩვენც ვაკვირდებით, როგორ დაიხვეწება ეს პროცესი, იმიტომ რომ ამან გაზარდა სხვათა შორის შრომის განყოფიერებას და შედეგიც და უფრო მობილიზებულია სპეციალისტი, რომ რაც შეიძლება კონცენტრირებული იყოს კონკრეტულ საკითხებზე. და ბოლოს შეფასდა, თვითონ შეაფასეს მონაწილეებმა, ესე გამოიყურება შედეგები. მთლიანობაში 50%-ზე მეტმა თქვა, რომ კარგია, ანუ ძალიან კარგი და კარგი არის ნახევარზე მეტი და განსაკუთრებით გამოყოფილია რა იყო ყველაზე სასარგებლო, ეს არის კანონშემოქმედებითი პროცესი, ყველა საჭირო, საპარლამენტო ზედამხედველობა და ასევე საკმაოდ ბევრია მაჩვენებელი დროის ეფექტურ მართვასთან დაკავშირებით. აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, ტრეინერებსაც და ესეც კარგად არის შესარჩევი შემდგომისთვის, როდესაც ეს პროგრამა გაგრძელდება სხვა ახალი თანამშრომლებისთვის, სხვა კომიტეტებისთვის, ბუნებრივია ასევე უნდა ვიფიქროთ, რომ სწორად და ზუსტად შეირჩნენ ის ტრეინერები, რომლებიც იმ სფეროში, იმ მიმართულებით ეფექტურები იქნებიან და საინტერესოდ გადმოსცემენ ცოდნას. შემაჯამებლად ბოლოს მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო ჩვენს დონორებს, ჩვენს მხარდამჭერებს, ქალბატონ ლორა, ქალბატონ რუსუდან, ბატონო გივი, ჩვენი სასწავლო ცენტრი, ძალიან დიდი მადლობა, ცენტრი იყო მუდმივად მზად. ჩვენ უფრო საღამო საათებში მუშაობდით ჩვენი დატვირთვიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა შესაძლებელია ამ პროექტისთვის მოიძებნოს სხვა დროც და მოერგოს ის იმ კომიტეტებს. მთლიანობაში გეტყვით, რომ ეს იყო პირველი პროექტი, სასარგებლო, საცდელი, კარგი შედეგი ჰქონდა, ეხლა უკვე შეიძლება დაიხვეწოს, ყველა სხვა კომიტეტმა მოარგოს თავის საჭიროებას, საკითხები იმის მიხედვით დაალაგოთ, რა თემატიკას თქვენ უფრო მეტად გაინტერესებთ. თავარია, რომ დავინახეთ ერთ-ერთი კარგი შესაძლებლობა ახალი თანამშრომლებისთვის, რა იქნებოდა კარგი იმისთვის, რომ გაუვიოლდეთ მათ საპარლამენტო ცხოვრებაში უფრო სწრაფად ინტეგრირება. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ სპეციალურად მადლობა კიდევ ერთხელ დონორებს, მოვამზადეთ მათთვის სერტიფიკატები, ხა ცალ-ცალკე აღარ გამოვაცხადე, ბევრია და დიდ დროს წაიღებს, ესეთი ფორმით არის, ყველას დაურიგდება ეს სერტიფიკატი, იმის ნიშნად, რომ მათ გაიარეს ეს სასწავლო პროექტი და დაამახსოვრდებათ კიდევ უფრო დიდხანს, ვიდრე ის 6 თვე იყო, რომლის განმავლობაშიც მიმდინარეობდა ამ კურსის სწავლება. წარმატება უნდა მინდა რომ უსურვო თითოეულ მათგანს და იმედი მაქვს, რომ გამოადგებათ ეს ყველაფერი, რაც ჩვენ ერთად გავიარეთ და იქნება სასარგებლო საპარლამენტო საქმიანობისთვის. ძალიან დიდი მადლობა და როგორც ბატონი გია დამპირდა პრეზენტაციის მერე გაგვიზიარებს თავის დაბეჭდილებას და შემდეგ შეგვიძლია არაფორმალურ გარემოში გადავინაცვლოთ. მობრძანით ბატონო. მადლობთ. საკითხები ბევრია, დროში შეზღუდულები ვართ, ქალბატონმა ეკამ გარკვეული რეგლამენტი განსაზღვრა და განსაკუთრებით ახალგაზრდების საყურადღებოდ მინდა თქვა, განსაკუთრებით იმ ადამიანებმა იციან, ვისაც საზღვარგარეთ მოუწიათ მუშაობა, ან გარკვეული ცოდნა მიიღეს თავისი სასწავლო პროგრამების განმავლობაში, ან ქონდათ პრაქტიკა შეხება თავის უცხოელ კოლეგებთან. განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც NDIS მეშვეობით ერთხელ ვიყავით და საკმაოდ სიღრმისეულად
გავეცანით, თუმცა არც უცოდინარობა იყო იქამდე, მაგრამ უკვე საქმიანმა შეხვედრებმა ეს ერთი მაგალითი მოვიყვანეთ, თუმცა მაგალითები ბევრი არსებობს. დაგვანახა, რომ აპარატის თანამშრომლებზე არის საგანგებო მოვალეობა, საგანგებო ვალდებულება, იცოდნენ ყველაფერი, იყვნენ მობილიზებულები, არ იღლებოდნენ განსაკუთრებით იურიდიული კომიტეტის თანამშრომლების საყურადღებოდ ვამბობ ამას, ჰქონდათ ფიზიკური მომზადება შესაბამისი და გარდა ამისა, რასაკვირველია, არ უნდა ჰქონდეს კომიტეტის წევრებს, მაგერ ბატონ დავითსაც ვხედავ, კომიტეტის თავმჯდომარეს განსაკუთრებით იმის დრო, რომ ასწოროს თქვენს მიერ მომზადებული მიმოხილვა იქნება კანონის დასაბუთება თუ თვითონ კანონ პროექტი. ვინაიდან კომიტეტის წევრებს და თავმჯდომარეს თუ მის მოადგილეს აქ განსაკუთრებული მოვალეობა და უფლება, ასევე რომ მეტი ურთიერთობა ჰქონდეს საზოგადოებასთან, ამ მომრჩევლებთან, განსაკუთრებით თუ მაჟორიტარი დეპუტატია და სამწუხარო სტატისტიკა არსებობს იმის თაობაზე, რომ პარლამენტს აქვს საკმაოდ დაბალი რეიტინგი საზოგადოების წარმოდგენაში. ძირითადად ჩვენი რეიტინგი, ჩვენი შეხედულება პარლამენტის მიერ ფასდება იმითი თუ ვინ როგორ უფრო მოხერხებულად წარეენით და კარგი ჩამოყალიბებული ქართულით არა დოკუმენტის შექმნა, არამედ თავის ოპონენტს როგორ უპასუხა და გაასწორა მიწასთან. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმ პოლიტიკური მნიშვნელობის გარდა, რაც აქვს თითოეულ პარლამენტარს, მის პიროვნებას, არის ძალიან დიდი რესურსი მობილიზებული მის უკან, რომელიც უნდა ეხმარებოდეს მას, წარმოაჩინოს თავისი ნამუშევარი, წარმოაჩინოს ის კანონები, რომლებმაც ხვალ, ზეგ, თუ არა მაზეგ, საზოგადოებას ცხოვრება უნდა შეუმსუბუქოს და პრაქტიკულ ჭრილში უნდა გადაიყვანოს ყველაფერი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. ესეთი ძალიან ბევრი რამ კეთდება და ამის თაობაზე ძალიან ცოტა იცის სამწუხაროდ საზოგადოებამ. საზოგადოებას რო ბევრი ინფორმაცია ჰქონდეს, პარლამენტის რეიტინგი გაცილებით უფრო მაღალი იქნებოდა იმ მონაცემებით, რაც რეალობაში გაგვაჩნია. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ დაუბრუნდები მთავარ თემას. პარლამენტის წევრს, კომიტეტის თავმჯდომარეს, კომიტეტის წევრებს საგანგებო უფლებამოსილება, ვალდებულება აქვთ იყვნენ უფრო მეტად საზოგადოებასთან და აქედან გამომდინარე საგანგებოდ მომზადებული ქართული ენიდან დაწყებული პროფესიონალურ თემებზე დამთავრებული აპარატი უნდა ახდენს მის ძალისხმევას. აქედან გამომდინარე, მე არ ვიცი, სიტყვა მადლობა ვთქვა არასწორია, იმიტომ რომ ჩვენ ერთად ვმუშაობთ, ალბათ სწორი გადაწყვეტილებაა, თუ ამას კიდე გაგრძელება ექნება, რასაკვირველია, მისასალმებელია, რომ ამ თემაზე შეიქმნას სახელმძღვანელო, რადგან ქალბატონმა ეგამ ისაუბრა. და კატეგორიულად მოითხოვ ყველა ადამიანისგან, ვინც კომიტეტში შემოდის, იცოდეს თუ ზედმიწევნით არა მის მიმართ წამოყენებული მოთხოვნები. კონკურსის შემდეგ ძალიან ბევრი ადამიანია უკმაყოფილო, რომ გონია რომ იცოდნა რაც შეიძინა სასწავლო პროცესში, ახლა განათლების სამინისტროს თემებს ნოვამივყვებით აქ, მაგრამ პრაქტიკა აბსოლუტურად სხვა რაღაცაა. და გარდა ამისა, არა მარტო კომიტეტებს გამოადგებათ ის, რასაც ამბობთ, არამედ თქვათ პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილის აპარატს, ფრაქციის თავმჯდომარის აპარატს, ვინაიდან ფრაქციასაც გარკვეული პოლიტიკური წონა და მნიშვნელობა აქვს. აპარატის თანამშრომლის შემდგომი ზრდა, გაძლიერება ამ ინსტიტუტის არის ძალიან კარგი წამოწყება და საპილოტე პროგრამა ეწოდება საერთოდ იმ პროგრამას, რომელიც პირველ ნაბიჯს რაღაც პიონერს განასახიერებს. მე არ ამგონია, რომ ამას
საპილოტო პროგრამის სახელით ამ რეალობას, რაც ეხლა ქალბატონ მეიკამ მოგვიყვა, რაიმე ხინჯი კი არა, რაიმე ავტორიტეტი აკლდება. პირიქით ეს იქნება წონიანი პროგრამა, რაც უკვე გაკეთდა ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვფიქრობ, რომ რაც დღეს წარმოვადგინეთ, ეს იქნება თემა, რომელიც პარლამენტის ცხოვრებას ისტორიაში გაყვება. დღეიდან ეს ისტორიული მომენტია, შეიძლება ითქვას. გისურვებ წარმატებას. დიდი მადლობა. მადლობა გია, მადლობა ყველას. ეხლა შეგვიძლია უკვე დავასრულოთ სერტიფიკატებს, ყველას გადავცემთ და გავაგრძელოთ არაფორმალურ გარემოში. მსჯელობა და გაუზიაროთ ერთმანეთს დაბეჭდილებები. მე მინდა იმედი გამოვთქვა, რომ პარლამენტის ყველა წევრი დეპუტატიდან დაწყებული მისი თანამშრომლით დასრულებული დაიცავს პარლამენტის როგორც ინსტიტუციის მაღალ სტანდარტს და გიას მინდა დავეთანხმო, განსაკუთრებული როლი აქვს ამ პროცესში პარლამენტის თანამშრომლებს აპარატის. იმიტომ რომ დეპუტატები იცვლებიან, მაგრამ აპარატის ძირითადი ბირთვი რჩება და ინსტიტუციური მეხსიერება გადადის თაობიდან თაობაზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აპარატი, რომელზეც დგას პარლამენტის საქმიანობა, ყველაზე მაღალ სტანდარტს იცავდეს. მე ყოველთვის ამას ვაქცევ განსაკუთრებულ ყურადღებას, ეს გამოიხატებოდეს ყველაფერში დაწყებული ჩვენი გარეგნული ფორმით, დამთავრებული ჩვენი დამოკიდებულებით პარლამენტის როგორც ინსტიტუციისადმი შრომაში, საქმეში, ქცევაში და ყველაფერში. ამიტომ ვისურვებ ამას ყველასთვის და პირველ რიგში პარლამენტისთვის, რომელიც ძალიან დიდი გულშემატკივარია ჩემ კოლეგებთან ერთად. მადლობა ყველას. შეგვიძლია